საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი ბიოუსაფრთხოების სფეროში ევროკავშირის ექსპერტ ჰელმუტ გაუგით შეხვდა ექსპერტის ვიზიტის მიზანი ბიოუსაფრთხოების სფეროში ევროკავშირის გამოცდილების გაზიარება და რეკომენდაციების მოძალება. მინისტრმა სტუმარს ის კანონპროექტი გააცნო, რომელიც პარლამენტს უკვე გადაეგზავნა და რომელიც ქვეყანაში გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შექმნილი თესლის შემოტანას და მის გარშემო ინტროდუქციას აკრძალავს. Austria s-a ძალიან კარგი გამოცდილება ბიოუსაფრთხოების სფეროში, ექსპერტების დახმარება და ექსის ფარგლებში და უხმარება ქვეყანაში ამ მხრივ კანონმდებლობის დახვეწასა და გამართვაში, შესაბამისად ცეტი მყარი ბიოუსაფრთხოების სისტემის ჩამოყალიბებაში ქვეყნის მასშტაბით. ჩემი აკყოფნის მიზანია დავეხმარო საქართველოს მთავრობას, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს, გენმოდიფიცირებული ორგანიზმებისა და ბიოუსაფრთხოების სფეროში კანონმდებლობის სრულყოფასა და განხორციელებაში. ჩვენ წინ გვაქვს კიდევ ერთი კვირა პრეზენტაციების, დისკუსიებისა და ტრენინგებისთვის. ვფიქრობ, ნაყოფიერი და დადებითი შედეგების მომტანი იქნება დაგეგმილი შეხვედრები.